아까도 야람이 다른 까들이 못 알아도 돼. 야, 어떻게 사는 거야? ჩუბი იყო და ვინ ვის ეკამათებოდა სინანდულეში ვერ გეტყვი გენაცვალი. იმიტომ ვერ გეტყვი რომ აგერ ვცხოვრობ გვერდი და რა მოხდა მე თვითონ არ ვიცი. ამ წუთას მოვედი. მგონი დარტყმა და რაღაცა არ იყო, შელაპარაკება იყო სიტყვიერი. ამომზადით ეხლა ჩემ სახლში რაღდება ბავშვები არიან გიჟები. ყოველღამეს ვავენ. ყოველ შეიძლება ესეთი რამეები გავგვაგებინე. ა